სოხუმის ილია ვეკუას ფიზიკა-ტექნიკის ინსტიტუტს მიმდინარე წელს დაარსებიდან 75 წელს დავი შეოსულდა. საინტერესოა, განსაკუთრებულია, გამორჩეულია ამ ინსტიტუტის ისტორია თავისი მიღწევებით, თავისი ბედით, ზოგ შემთხვევაში ტრაგიკულიც. ეს უნიკალური ცენტრი საქართველოში იქნებოდა პირველი საბჭოთა ბირთვული იარაღის შექმნასთან დაკავშირებით. ინსტიტუტი იქნებოდა გამოჩენილი გერმანელი მეცნიერების მონაწილეობით. ესეც უნიკალური შემთხვევაა საქართველოს მეცნიერების ისტორიაში და საერთოდ საქართველოს ისტორიაში, რომ უცხოელი აღიარებული მეცნიერების მონაწილეობა ქართული სამეცნიერო სკოლის ჩამოყალიბებაში. ეს ყველაფერი დაიწყო 1945 წელს იოსებ სტალინის ხელმოწერით, დაარსდა სოხუმთან ახლოს სინოპსა და აგუძერაში ორი სრულიად მკაცრად გასაიდუმლოებელი ობიექტი, რომლებსაც ხელმძღვანელობდნენ გერმანელი მეცნიერები სინოპში, მანფრედ ფონ არდენე, გამოჩენილი გამომგონებელი, მეორეს ნობელის პრემიის ლაურეატი გუსტავ ჰერცი. ამ ინსტიტუტის წინაშე დაყენებული იყო მთავარი ამოცანა საბჭოთა ატომური პროგრამის ფარგლებში საიარაღო ურანის იზოტოპის მიღების სამრეწველო ტექნოლოგიის დამუშავება. თან მდევი სხვა პრობლემებით, რომელიც ახლდა ამ ამოცანებს. მათთან სამუშაოდ ჩაერთნენ საბჭოთა მეცნიერები, ძირითადად ქართველები, რომლებიც სხვადასხვა ცენტრებში მუშაობდნენ საბჭოთა კავშირში, და მათთან ერთად ეს ამოცანები შესრულებული იქნა ნამდვილად, რომ უმოკლეს დროში და მაღალი კვალიფიკაციით, მისი დადასტურებაც იყო 1949 წელს ატომური ბომბის პირველი გამოცდა, სადაც სოხუმის ინსტიტუტის როლი იყო დიდი. აღიარება დადასტურდა მაშინდელი უმაღლესი ჯილდოთი, სახელმწიფო უმაღლესი ჯილდოთი, რომელსაც სტალინური პრემია ერქვა, და მაგი გერმანელებმაც და ქართველმა რუსმა მეცნიერებმა მიიღეს 23 პირველი, მეორე, მესამე ხარისხის სახელმწიფო პრემია. შემდგომში ინსტიტუტი გერმანელების წასვლის მერე მუშაობდნენ კოსმოსის ათვისების ყველაზე აქტუალურ პრობლემებზე. სოხუმის ინსტიტუტში შეიქმნა პირველი მიკროელექტრონიკის განვითარებისათვის საჭირო მასალები, პირველად საბჭოთა კავშირში, ეს არის სილიციუმისა და გერმანიუმის მონოკრისტალები, რომლის მაგალითი ვარ. ინსტიტუტში დამუშავდა პირველად მსოფლიოში თერმოელექტრული გენერატორი სითბური ენერგიის პირდაპირ ელექტრონიკაში გარდასაქმნელად, და სითბურ ენერგიად კოსმოსში გამოყენებული იყო ბირთვული რეაქტორები. ამიტომ მაგათ ეწოდა ბირთვული ენერგეტიკული დანადგარები, რომლებიც სოხუმის ინსტიტუტი და კურჩატოვის ინსტიტუტი ერთად დამზადებული კოსმოსში გასული იყო სულ მცირე 30-35 ხელოვნურ თანამგზავრზე. ინსტიტუტი მუშაობდა სხვა აქტუალურ პრობლემებზე, პლაზმის ფიზიკის მიმართულებით, ლაზერების მიმართულებით, და დიდი იყო მიღწევები 70-იან-80-იან წლებში ინსტიტუტის მოღვაწეობისა. 90 წელს, საბჭოთა კავშირის დაშლასთან დაკავშირების ინსტიტუტის საკავშირო სისტემებიდან გამოსვლის მერე, ინსტიტუტის საქმიანობა გარდაქმნილ იქნა და მიმართული იქნა ძირითადად საქართველოს მეცნიერებაში და მრეწველობაში ინტეგრაციისაკენ. ეს მუშაობა შეაფერხა და გაწყვიტა აფხაზეთის ომმა. სოხუმის ფიზიკა-ტექნიკის ინსტიტუტის თანამშრომელთა დიდი ნაწილი გადმოვიდა თბილისში და 93 წელს სოხუმის ინსტიტუტი იურიდიულად დაფუძნდა თბილისში. და მიუხედავად პრობლემებისა, ბაზის უქონლობისა და სხვა პრობლემების მიუხედავად დაიწყო აღორძინება. Thank you.